არ ვიცნობ ნამდვილად ლუკას, მაგრამ ამას არანაირი არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ერთადერთი ბოლო რამდენიმე წელია თუ რაიმეს ვკითხულობ ხოლმე საჯაროდ, ვკითხულობ, იმიტომ რომ საქველმოქმედო უნდა იყოს საღამო, ან ძალიან მნიშვნელოვანმა ადამიანებმა უნდა მთხოვონ და მე მათ უარი ვერ უნდა უთხრა, იმიტომ რომ ძალიან კომპლექსდები საჯარო სივრცეში ჩემს მიერ დაწერილი პროზის თუ პოეზიის კითხვის დროს. დღეს მგონი რომ ძალიან კარგი მოფიქრება, მგონი კი არა და ძალიან კარგი მოფიქრებაა საერთო ჯამში და ვისურვებდი რომ აი ადამიანების აი ამ კეთილი საქმით შეგვეძლოს რომ დავეხმაროთ არა მხოლოდ ლუკას, ნამდვილად მხოლოდ ლუკას, მაგრამ საერთო ჯამში ყველა იმ ადამიანს, ვისაც სჭირდება ჩვენი დახმარება და არ აქვს ფინანსური საშუალება იმისთვის, რომ საკუთარი ჯანმრთელობა იხსნას იმ ტყვეობისგან, რომელსაც ქვია სხვადასხვა ბევრი სახელი, რომელიც ცუდ დაავადებებს ქვია ხოლმე.